კუშინ უშიშროების საბჭოსთან არსებული უწყებათშორისი კომისიის წარმომადგენლები საქართველოს რეგიონული მედიის ასოციაციის თავმჯდომარე ზია მამალაძეს, საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს ნათია კუპრაშვილს და რეგიონულ რადიოსადგურთა ქსელის ხელმძღვანელს რამაზ სამხარაძეს შეხვდნენ. შეხვედრას კომისიის ხელმძღვანელი გიგა ბოკერია, საქართველოს იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე თინა ბურჯალიანი, საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე ეკას გულაძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი შოთა უტიაშვილი და ეროვნული უშიშროების საბჭოს აპარატის წარმომადგენლები. საუბრის თემა ბოლო პერიოდში მედიაზე ზემოქმედების ფაქტების გახშირებასა და ამგვარი ფაქტების თავიდან აცილებისთვის ეფექტური პრევენციული ზომების შემუშავება იყო. ია მამალაძე და რამაზ სამხარაძე მატრიცაში. საღამშვიდობის, ესაც მე წავიკითხე, არის პრაქტიკულად პრეს-რელიზი, რომელიც დღეს გავრცელდა და ბევრად უფრო საინტერესოა სიღრმისეულად დეტალები რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე. ამ შეხვედრამდე იყო ძალიან დიდი შეხვედრა, რომელიც კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის და საქართველოს რეგიონული მედიის ასოციაცია მოაწყო და სადაც ყავდა მოპატიჟებული სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ელჩები და მათ შორის ხელისუფლება სხვადასხვა, რადგანაც ყველა ჩვენი მიმართვის ადრესატი პირველ რიგში არის ხელისუფლება. რადგან დაგროვილ ფაქტებში, რომელიც ამ ბოლო დროს ძალიან ბევრია ჟურნალისტებს ზემოქმედების, სწორედ ხელისუფლების მხარია დამნაშავე, ესე ვთქვათ. დიპლომატები ხელს არ გიშლიან ის თავის თავს. დიპლომატები ხელს არ გიშლიან ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ ხელისუფლების არც ერთმა წარმომადგენელმა არ ისურვა ამ შეხვედრაზე, ძალიან მრავალრიცხოვან შეხვედრაზე მოსვლა. გარდა უშიშროების საბჭოს წარმომადგენლისა, სადაც ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს არ იქნებოდა პირველი და უკანასკნელი შემთხვევა, იქ ჟურნალისტებმა ისაუბრეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმაც, რომ როდესაც ხდება ჟურნალისტის ცემის, კადრების წაშლის, აპარატურის გაფუჭების, რა ვიცი, ათასგვარი შემთხვევები, ეს ფაქტები პირველ რიგში აზარალებს ხელისუფლებას და მართველ პარტიას. თუ კი ის ყურადღებას არ მიაქცევს ამას, თუ კი ჩვენ არ გვექნება არანაირი სტატისტიკა, როცა აი წამლად მაინც ერთხელ და მოвихმობთ იმ ფაქტს, რომ აი ვიღაც დაისაჯა, ვიღაც ამისთვის სამსახურიდან გაათავისუფლეს და ასე შემდეგ, რომ აღმოჩნდა ამას მოყვა გაგრძელება და სწორედ აი ეს. რამაზე ამინდა კითხოთ, რატომ თქვენ სამნი მესმის, რომ პრობლემები ძირითადად რეგიონალურ ჟურნალისტებთან დაკავშირებით იყო ბოლო ხანებში და თქვენ იყავით ჩვენი სტუმარი და გავარჩიეთ კიდევაც ესე კითხვი გარკვეულწილად, თუმცა ზოგადად პრესის პრობლემები მარტო რეგიონებში არ არის. საქართველოს თელ ტერიტორიაზე შეინიშნება, ხო ხო, თბილისელი ჟურნალისტები ძუჩივიან და გარკვეულ პრობლემებს. მე არ ვიცი რა კრიტერიუმით მოხდა ჩვენი შერჩევა, მაგრამ ვარაუდი შემიძლია გამოვთქვა, რომ ეს იყო რადგან ქსელის და ასოციაციების წარმომადგენლები ვიყავით ჩვენ სამნი, ამიტომ შეგვარჩიეს ალბათ, არ ვიცი. თუმცა რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ ეს ყოფილიყო უფრო ფართო მასშტაბიანი, ასე ვთქვათ, ფორმატის შეხვედრა და ყოველას მისცემოდა აზრის გამოხატვის თავისუფლება. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ის საკითხები, რაც ძირითადად აწუხებს რეგიონულ მედიას, მე დარწმუნებული ვარ, თქვენ დააყენებთ ზოგადად უნივერსალურ პრობლემებს, არა კონკრეტულად თქვენს ისურვებს. მარტო ფორმატმა გამოიყენა. რაც ჩვენ გადავეცით, აი ფორმატი ზუსტად რამაზე სწორია, იმიტომ რომ მე მქონდა პირველ რიგში კომუნიკაცია ამ ადამიანებთან, სწორედ შეერჩა იმის გამო, რომ ეს ორგანიზაციები აერთიანებენ ბევრ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მედია ორგანიზაციებს და ამიტომ ესე უფრო ადვილი იყო, მარტივი იყო ეს პირველი შეხვედრის ორგანიზება და ჩვენ მე გადავეცი თავმოყრილი ყველა ეს ფაქტი, რომელიც ამ ბოლო დროს მოხდა, მათ შორის არ იყო მარტო რეგიონული მედიის პრობლემები, მათ შორის იყო თუ გახსოვთ ბოლოს მაესტროს ფაქტი და ის რაც იმ ჩვენი შეხვედრიდან 11 მაისის მერე სამწუხაროდ კიდე დაემატა ამ სამწუხარო სტატისტიკას, ეს ყველა ერთად შეკრებილი კრებსის სახით გადავეცი, მათ შორის კონტროლის პალატის ბოლო ქმედება, როდესაც გურიანიუსი ჟურნალისტ დაუპირეს, რომ იქვე ფოიეში წაერთმიათ მისთვის დიქტოფონი და ასე შემდეგ. პრინციპში მე არ მაქვს იმის ისა, რომ ეს აბსოლუტურად სრული კრებსი იყო, მაგრამ რაც კი ჩვენს ხელთ არსებული ყველა ინფორმაცია გვქონდა, ჩვენ ამ ეს გადავეცით და პრინციპში ისინი წარმოშენ ამ საქმეს. არ იყო ეს მათთვის ახალი ეს ყველაფერი. ეცნობიან როგორც ჩანს ინფორმაციას ჩვენი ვებსაიტიდან. თავისთავად ხადია, მაგრამ აქ გაცნობაზე არ არის, ალბათ ყველა კითხულობს, რო ვთქვათ, იგივე თქვენს საპროტესტო წერილებს, რომელიც პრეზიდენტს გაუგზავნით. ხოდა შემთხვევები ყველა ვთქვათ, შესაძლოა რაღაც ყველა მედია არაშუქებს ამ მოვლენებს თანაბრად, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თუ იგივე სოციალურ ქსელებში ვრცელდება ინფორმაცია და
თუ გავითვალისწინებთ ჩვენ რომ ჩვენ თავრობის წარმომადგენლებს უყვარს საერთოდ სოციალური მედია, მედია და მათი სარგებლობენ აქტიურად, ყველა ყველაფერი იცის, მაგრამ ბოლო პერიოდამდე აღიარება არ ხდებოდა. ხო, უფრო მეტად საუბარი იყო იმაზე, რომ ხო, ყური მოკარით, მაგრამ ეხა დადასტურება იმისი, რომ ეს ნამდვილად მოხდა და ამ შემთხვევაში თუ გაიზიარეს მათ და თუ თქვენ ხო დიახ ეს 20 შემთხვევაში 22 შემთხვევა ნამდვილად იყო ჟურნალისტებზე ზეწოლის თუ ისევ ეს ვაჭრობის რეჟიმში. არა, მე ვფიქრობ, რომ ობიექტურობისთვის მოდი ვთქვა, რომ იყო უშუალო შეხვედრა. იყო გულწრფელი საუბარი, იყო ის პრობლემები, რაც ჩვენ დავაყენეთ რეალურად გაზიარებული მათი მხრიდან. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს იყო კომუნიკაციის პრობლემა და ანუ მათ არ ქონდათ ის დეტალები, რასაც ჩვენი ჯგუფის წევრები ფლობენ, ხო, ინფორმაციას. იყო იქ შემთხვევები კონკრეტულ ჟურნალისტებთან დაკავშირებით, გაუკვირდათ კიდევაც ბევრი რაღაცა და უშ როგორ ხდებოდა. ბევრი რაღაცა შეიძლება ჩვენც გაგვიკვირდა იმათი მხრიდან. ამიტომ თვითონაც რაგაგიწი. აი, ძალიან იმ წესების შესახებ, რომელიც შეიძლება ეს იყოს მედია, იმიტომ რომ ერთია რა ქვეყნდება პრეზიდენტის ვებსაიტზე და მეორეა ეს როგორ აისახება რეალობაში, როცა ჟურნალისტი მიდის მის გასაშუქებლად, თუნდაც ის რომ აცხადებენ აკრედიტაციას, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომია, მაგრამ ამის შესახებ არის ის რეგიონულმა მედიამ, ხო? არავინ არის შეიძლება ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ იყო საუბარი იმაზეც, რომ შერჩევითი გზით და სელექციით მიდის გარკვეული მედია საშუალებები ამის გასაშუქებლად და სირცხულიც არის, ხო, რომ დაუშვათ რეგიონში ჩადის პრეზიდენტი და ამ დროს რეგიონული მედია რბილად რომ თქვათ გონზე არ არის ამ ბრიფინგის, ამ პრესკონფერენციის და ეს არ შეხვდება რეგიონში. ეს რა თქმა უნდა ქნის გარკვეულ უხერხულობას და მე ამ საკითხებზე ვისაუბრებ. კი, ამინა კითხოთ, რას ნიშნავს ამგვარი ფაქტების თავიდან აცილებისთვის ეფექტური პრევენციული ზომების შემუშავება. რას ნიშნავს პრევენციული ზომები? აი რა, წინასწარ როგორ შეიძლება განსაზღვრო? შეიძლება და შესაძლოა ეს პრინციპში იმის გათვალისწინებით, რომ ეს ბოლო შემთხვევები ძირითადად პრეზიდენტის გადაადგილების მარშრუტზე ხდება, ალბათ, ხო, და გავყოლოთ პრევენციის. კი, ეს მე მომეჩვენა დღესაც ხშირად ვიმეორებ ამას, რომ ჩვენს, ასე ვთქვათ, მასპინძლებს ამ შემთხვევაში კონკრეტული ფაქტები ჰქონდათ დალაგებული, რაღაც კლასიფიცირებული და მომზადებულები იყო. კი, და ისინი ძალიან კარგად იცნობენ ამ პრობლემატიკას და ეს არცაა გასაკვირი, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ახლა ჩვენ ერთად გვიმუშავია ეთიკის კოდექსზე თავის დროზე იმაზე, რომ მედია სამართლის წიგნი ძალიან კარგი ყოფილიყო ჩვენი ახლანდელი ხო იუსტიციის მინისტრის დიდი წვლილი ამაში და ასე შემდეგ. ამ ადამიანებმა ძალიან კარგად იციან, როგორ შეიძლება იყოს მედია თავისუფალი, როგორ შეიძლება იყოს თვითმართველობა დამოუკიდებელი ცენტრისგან და ასე შემდეგ. ბევრი პრობლემების შესახებ მათ აქვს ძალიან კარგი ცოდნა და მეორეა გამოყენება, რამდენად იყენებენ ისინი ამას პრაქტიკაში. მე მომეჩვენა, რომ ეს იყო რაღაცნაირად დალაგებული, სულაც მნიშვნელობის და მიხედვით და ჩვენ სწორედ დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ როდესაც არჩევნების დროს იხურება ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ეს პოლიტიკოსებსაც ნაკლებად ისმის ძალიან ხშირად, რომ ძირი ქვეყნის დემოკრატიული მოწყობის ესაა პირველ რიგში თვითმართველობა. დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც პრაქტიკულად რეგიონებში ყველა ადმინისტრაციული შენობა არის დაკეტილი არასასურველი ჟურნალისტებისთვის. ამას ხას უსმენს რამაზი მათ თქვა, რომ ხდება ჟურნალისტების კლასიფიცირება და მართლაც ესეა, როდესაც შენ მუშაობ, გაქვს შენი პროფესიული მოვალეობის მნიშვნელობა კარგად გათავისებული და ხედავ, რომ შენს წინ შეხვედრაზე ან პრეზიდენტის ადმინისტრაცია როცა აწყობს, ან თუნდაც როცა მინისტრები ჩადიან, ან რაღაც შეხვედრები ხდება, შენს წინ შედის რუსთავი ორი იმედი პირველი არხი და შენს წინ ეს კარები იკეტება და ამის ახსნას ვერ პოულობ. სულაც ძალიან ხშირადაა შემთხვევა, როდესაც აქვს ჟურნალის აკრედიტაცია გავლილი ადმინისტრაციაშიც, პარლამენტშიც, მაგრამ ამ შეხვედრებზე მაინც რაღაც შეხვედრას ვერ ახერხებს და თავისი რაღაც რაკურსით რომ გააშუქოს ეს ღონისძიებები ამას ვერ ახერხებს. ჩვენ ვისაუბრეთ ზუსტად იმაზე, რომ თვითმართველობა ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჟურნალისტმა განახორციელოს მონიტორინგი. დღესაც ვიმეორებ იმ შეხვედრაზეც, თქვი, დღეს არის თვითმართველობის ადმინისტრაციული შენობები გადაქცეული საარჩევნო შტაბად. ჩვენ ვიცით, რომ გამგებლები, ძალიან ხშირად საკრებულოს თავმჯდომარეები არიან ამავე დროს ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი. ეს არის ამის ფაქტები, უკვე გამოქვეყნდა ფარული ჩანაწერების ადამიანების კი, ამაზე ლაპარაკი ფარულ ჩანაწერამდე ძალიან ხშირი იყო. ადამიანები ადასტურებენ, რომ იქ შეყავთ დავალებებს აძლევენ, აი ხა სუბოლოს
პრეზიდენტმა გამოაცხადა, რომ ეს იწყებს რაღაც კომპიუტერიზაციის რაღაც შემსწავლელ წერაკითხვის გამავრცელებელი. და გუშინ მოხდა გურიაში მაგალითად ფაქტი, როდესაც ყველა ბიზნესმენი დაიბარეს და უთხრეს, რომ ვალდებული იყვნენ ორ-ორი კომპიუტერი იყიდონ, თორემ რაღაც თავიანთ თავს დააბრალონ, რაც დაემართება და ასე შემდეგ. ბიუჯეტის მონიტორინგის წინასწარ შემდეგ. არა, არა მაქვს ამის იმედი, მაგრამ მე იმის იმედი მაქვს და აი ამ კომისიასთან შეხვედრის სწორედ აი ჩემი მიზანი ის იყო, რომ აუცილებლად უნდა მივახცე ჩვენ ორი საჩივარეთ სასამართლოს შეტანილი გვაქვს, რომ ადმინისტრაციული შენობები უნდა გაიხსნას მონიტორინგისთვის ჟურნალისტებმა, რომ შეძლონ იქ რა ხდება ამისი გაშუქება. და რა გიპასუხეს ამაზე? ეცით რატომ ინტერესებს? არა, ფაქტია, რომ მოდიან ისინი თანამშრომლები. მოქცეს თავის პირადი მობილურის ნომრები და თუ რამე ინციდენტს ექნება ადგილიან, თუ რამე დარღვევას ექნება ადგილიან, ჩვენი მხრიდან იქნება რეაგირება საჭირო, ჩვენ მყისვე გამოვეხმაურებით. რატომ გეკითხებით ამას ამას? ერთის მხრივ ჩანს ხელისუფლების სურვილი, რასაც თქვენ საუბრობთ, რომ იყოს მეტი თანამშრომლობა, იყოს მეტი გახსნილობა, მეორე მხრივ გუშინ გახდა ცნობილი თავარსტები, რომ ბათუმში პოლიციელი, რომელიც თავის ძროზე თანამდებობიდან გაათავისუფლეს ზუსტად ჟურნალისტებს ეწოლოს, ეხლა დააწინაურეს, გახდა ევან ვარშავომძის ბარიანოსოს სამხედრო გახდა მის ჩეველი უკრაინასთან, მოლდოვასთან და ასე შემდეგ. ქვეყნებთან მითუმეტეს რაღაც ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგების თვალსაზრისით. ანუ ერთის მხრივ, ანუ რიტორიკა არის სწორი და ამაზე საერთოდ ჩვენი თავის რიტორიკა ყოველთვის ისეთი კარგი და ლამაზი, ამაზე ვერ მოედავები, მაგრამ ქმედებაც ხდება, მოქმედებას ხშირი რიტორიკას ხშირად არის ეს რამდენად რეალურია. რატო გეკითხებით? თქო, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო დამკვირვებლები, ყველა საელჩოების წარმომადგენლები, სენატორები, ვინც საქართველოსში ჩამოდის და საუბრობს ამ წინასაარჩევნო გარემოზე, ყველა ამბობს, რომ უნდა მოხდეს მედია ყველასთვის ერთ-ერთი პირველი თემაა, ხო, სხვა ფაქტორებთან ერთად. ხო არ არის ეს გარკვეული თამაში ხელისუფლების მხრიდან, ამ შემთხვევაში უწყებათ შორისი კომისიის მხრიდან, რომ თქო, იგივე გარეთვალს დაანახო, რომ აი ჩვენ ხვდებით, ჩვენ განვიხილავთ პრობლემებს, ჩვენ გახსნილები ვართ დიალოგისთვის. ხარ გვითრევენ ამ თამაში, მოდი. ეს უკვე აისახება პრაქტიკაში, შესაბამისად, როცა ჩვენ მოგვიწევს ალბათ ურთიერთობა ამ სამსახურებთან და ისინი როგორ შეასრულებენ სიტყვას, ხა ვარაუდებზე ხა ვერ ვილაპარაკებ. რა იქნება? მე ვარაუდზე ვისაუბრებ თუ შეიძლება ცოტას, იმიტომ რომ მე არ მაქვს ვარაუდი იმისი, რომ ყველაფერი თავის ადგილას დალაგდება. ეს ხო ჩვენი პროფესიული ვალია და ზუსტად ხელისუფლების მოვალეობა კიდე ის არის, რომ ეს ეჭვები რაც შეიძლება ხშირი კომუნიკაციით, თავისი საქმით, პრაქტიკული საქმიანობით გაფანტოს. მე მქონდა წინა არჩევნების დროს შემთხვევა, როდესაც გურიაში მოიტაცეს ერთ-ერთი კანდიდატი კუდის თანამშრომლებმა და მაშინ სწორედ ამ კომისიის ჯარევამ ეს საქმე იმ ყისიერად მოაგვარა და იმ წუთში გადაწყდა ამ ადამიანის ასარგებლოთ ის კუდის თანამშრომელი დაისაჯა იმ ეტაპზე და მე უკვე ის უკრაინის და მოლდოვის და ეს გამეორდა, მაგრამ იმ ეტაპზე ის ფაქტი მოგვარდა და ეს ამბავი ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. მე ახლაც ვაპირებ და ყოველთვის მზად ვარ ამ შეხვედრის ინიციირებაც, სწორედ ამიტომ მინდოდა რომ ყოველთვის აქ მცდელობა საზრე, ჩვენ ყოველთვის ვითანამშრომლებთ, თუ კი იქნება შეხვედრი ნაბიჯები. რაც წეღამ თქვი თვითმართველობასთან დაკავშირებით, ბატონი გიგას პასუხი იყო, კი ნამდვილად ისაა დამოუკიდებელი ინსტიტუცია და მართალია მას ვერ უბრძანებენ, მაგრამ ის ყველანაირად ეცდება, რომ მსგავსი თვით ინიციატივები ადგილებზე არ იყოს. მე არ მიმაჩნია, რომ საქართველოში თვითმართველობა არის დამოუკიდებელი ინსტიტუცია, კიდეც ვთქვი შეხვედრაზე, რომ კადრში ერთ-ერთ შემთხვევით რაღაც შეხვედრაზე გადაღებულ ნაციონალური არხებით ნაჩვენებმა ჩვენმა უბრალოდ ნორმალურმა შეხვედრამ იქ ერთ-ერთი პრობლემა მოაგვარა ადგილზე. ანუ ძალიან დიდი ძალა და წონა აქვს იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენ შევხვდით. მე დარწმუნებული ვარ, თუ იქნება პოლიტიკური ნება, აუცილებლად ის პრობლემები, რომელიც დღეს აი იმ კრებსში ჩვენ გვიდევს, ანუ ის, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომელმა შერჩევით არ უნდა შეუშვას ღონისძიებებზე ჟურნალისტები, რომ ღია საჯარო სივრცეში ყველას აქვს უფლება იმუშაოს და ამისთვის აკრედიტაცია არაა საჭირო, რომ პოლიციაში არ უნდა შეათრიო ჟურნალისტი და არ უნდა ცემო, რომ დიქტოფონი არ უნდა წაართვა და არ უნდა დაუმტრიო და აპარატურა არ უნდა გაუფუჭო, რომ თვითმართველობის წარმომადგენლები არ უნდა ადგებოდნენ ჟურნალისტებს სამუშაო ადგილზე. აი ეს ყველაფერი არის მოგვარებადი, ამას არ ჭირდება ძალიან დიდი ხო საკანონმდებლოს, ეს კანონმდებლობაში გვიდევს. იმდენად სასაცილოც კი არის, რომ ამაზე საუბარი საჭიროა, ჯერ კიდე 2012 წელია გარდა.
სამწუხაროდ ეს არის რეალობა, რომელშიც დღეს ქართულ მედიას უწევს მუშაობა. და რომ თავიდანვეებოთ ამ ყველაფერს, თქვენი ცით როგორ რთულია რეგიონში მედიის შენახვა და ვაწყდებით ამ პრობლემებს ნელ-ნელა. თქვენი ცით რომ ყველა დამოუკიდებელი მედია არსებობს დამოუკიდებელი ფინანსებით და ამ წყაროს გადაკეთვა, როგორც დღეს ხდება სამწუხაროდ, არ ვიცი მე. ჩვენ შევხვდით ძალიან ბევრ კომპანიას, რომელმაც უარი განაცხადა რეკლამის განთავსებაზე მიზეზის გამო, რომ აი თქვენ ხართ ოპოზიციური რადიო და აქ არ მოვიდნენ რეკლამას და არის ესეთი ფაქტი. შეგიძლიათ მე არ მომეკვა თქვენი შესაძლებლობა ზუსტად ვიცი. კი, აი ეს უკავშირდება სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვან თემას, იგივე რეიტინგების ბიზნესის განვითარების, აი მე ჩემი 20 წლიანი მედია გამოცდილებით აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ დღემდე საქართველოში არავითარი აზრი არ აქვს, როგორ იმუშავებთ, რანაირი რეიტინგი გექნებათ, იმიტომ რომ ეს არანაირად არ აისახება შემოსავლებში. ჩემი გამოცემა თუ კი 4 ყველაზე მსხვილ გამოცემას შორის მოხვდა საქართველოს მასშტაბით ბეჭდურში, ეს აი არის გამოკვლევებია. ამას ჩემთვის არ მოუტანია არანაირი სარგებელი იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც რეკლამა გაიზრდებოდა. კი, პირიქით, იმ კომპანიებმა ერთ-ერთი ძალიან ისეთი მსხვილი და წლის განმავლობაში, რომელმაც ხელშეკრულებას მოაწერა ხელით ეს ვალდებულებათ ადევს, კონტენტის გაცნობის შემდეგ გადაწყვიტა, რომ უბრალოდ გაჩუმდეს და რეკლამა არ გამოაქვეყნა. არის ამისთან ესა, რაც პრინციპში უკვე იმდენად ზღუდავს ჰაერს არსებობისთვის, რომ ეჭვის ქვეშ დგება ზოგადად ჩვენი არსებობა, რაც მე მგონი ქართული მედია სივრცისთვის. და ამას ია მე მინდა წარმატება გისურვოთ. თქვენი ოპტიმიზმს, თქვენს ოპტიმიზმს მე ესე ვერ გავიზიარებ. თქვენ შემდეგ შეხვედრას დაველოდები. უწყება შორისი კომისიის წარმომადგენელთან, ნახოთ, თქვა, იმედია რომ არაფერი ცუდი არ მოხდება, მაგრამ თუ მოხდება, ნახოთ რა რეაქცია იქნება, რა რეაგირება იქნება. ძალიან დიდი მადლობა.